საქართველოს მსოფლიო ბანკთან პარტნიორობის 30 წლის იუბილეზე საერთაშორისო განვითარების ასოციაციის დონორი ხდება. მსოფლიო ბანკის წარმომადგენლობაში აღნიშნავენ, რომ მჭიდრო თანამშრომლობის 30 წლეულის განმავლობაში ბანკი მნიშვნელოვან როლს ასრულებს ქვეყნის ტრანსფორმაციული განვითარების პროცესში. საქართველოს საერთაშორისო განვითარების ასოციაციის წევრი 1993 წელს გახდა და მას შემდეგ, როგორც ბენეფიციარმა, მილიარდ 53 მილიონი დოლარის ფინანსური მხარდაჭერა მიიღო. Პირველ რიგში სურს გითხრათ, რომ მოხარული ვარ, რომ დავბრუნდი საქართველოში. Სურს აღნიშნო, რომ აქ ვიმყოფები, რადგან მიმდინარე წელს აღნიშნავთ პარტნიორობის 30 წლის თავს საქართველოსთან. საუკეთესო გზა გავცე პასუხი კითხვას, თუ რა არის მთავარი გამოწვევა საქართველოსთვის რეგიონში და მსოფლიოში, არის ის, თუ როგორ განვითარდა საქართველო ამ 30 წლის მანძილზე. პერიოდი დამოუკიდებლობის მოპოვებიდან და დამოუკიდებლობის პირველი წლები იყო ძალიან რთული, მაგრამ საქართველო გულმოდგინებითა და კრეატიულობით მუშაობდა მოწვევების მიმართ და ნაბიჯ-ნაბიჯ ყურადღებას ამახვილებდა სერვისის მიწოდებაზე, რაც კვლავ ძალიან მნიშვნელოვანია. ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, რომელიც არის მწვანე და გათვალისწინებულია კლიმატი და მოქნილობა, გადაჰქონდეს სანდო მაკროეკონომიკური პოლიტიკური გარემო, რათა მოიზიდოს ინვესტიციები, გაზარდოს პროდუქტიულობა და შეავსოს სამუშაო ადგილები ქართველი ხალხისთვის მომავალში. 30 წლის იუბილეს აღნიშნავთ საქართველოში მსოფლიო ბანკის მოღვაწეობის და საქართველოს მსოფლიო ბანკის წევრობის. იცით, რომ 30 წელი ფაქტობრივად მთელი დამოუკიდებლობის პერიოდია საქართველოსი და ქვეყანამ არაერთი გამოწვევა, არამერთი ქარტეხილი გადაიარა თავის ძალიან მნიშვნელოვან განვითარების სტრატეგიულ პარტნიორთან, მსოფლიო ბანკთან ერთად. და ვფიქრობ, რომ ეს პერიოდი ეკონომიკური წინსვლის კუთხით იყო ძალიან წარმატებული. 30 წლის განმავლობაში მსოფლიო ბანკის მიერ საქართველოში ინვესტირებული არის 3.9 მილიარდი დოლარის ოდენობით ინვესტიცია, განხორციელებული არის ასობით პროექტი, რომელიც დაეხმარა ჩვენს ქვეყანას მნიშვნელოვნ წილად ქვეყნის წინსვლაში.